ოპოზიციის ლიდერების პოლიტიკური დევნა და საარჩევნო სისტემა ევროპარლამენტარებს, ევროკომისიის წარმომადგენლებს და ექსპერტებს 4 ოპოზიციური პარტიის ქალი ლიდერი ბრიუსელში შეხვდება და ამ საკითხებზე დეტალურ ინფორმაციას მიაწვდის. ოპოზიციის წარმომადგენლებს ორი ძირითადი გზავნილი ექნებათ, როგორი უნდა იყოს მომავალი საპარლამენტო არჩევნების საარჩევნო სისტემა და ოპოზიციის ლიდერების პოლიტიკური დევნა. ბრიუსელში იმყოფებიან სალომე სამადაშვილი, ელენე ხოშტარია, ანა ნაცვლიშვილი და ანა რეხუიაშვილი.